აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე როსტომ შერვაშიძე და კომიტეტის თავმჯდომარე ანზორ თხილაიშვილი ქობულეთის მუნიციპალიტეტში შემავალი თემების რწმუნებულებს შეხვდნენ. შეხვედრაზე ის პრობლემები განიხილეს, რაც თითოეულ საკრებულოს აწუხებს, მათ შორის იყო გზებისა და სასოფლო სამეურნეო ბარათების დარიგების პრობლემა. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილის თქმით, უკვე გადაგზავნილია სიები დამატებითი ბარათების გამოსაგზავნად და პრობლემა მომდევნო კვირაში აღმოიფხვრება. კვირიკეს თემის რწმუნებულმა რევაზ ღაღაიშვილმა სოფლის მთავარ პრობლემად ხვნათესვა დაასახელა და აღნიშნა, რომ თემში ტრაქტორი ამ დრომდე არ შესულა. მინისტრის მოადგილე მას პრობლემის უახლოეს ხანებში მოგვარებას დაჰპირდა. სურვილი გამოთქვეს პარლამენტარებმა, შეხვედრილი ყავთ საკრებულოს რწმუნებულებს ქობულეთის მუნიციპალიტეტში, ძირითადი საკითხი ჩითილებთან დაკავშირებით, ბარათებს, სასოფლო სამეურნეო ბარათებთან დაკავშირებით, ნათესვასთან დაკავშირებით ძირითადი საკითხი. სოფელ კვირიკეს დასახნავი გვაქვს 51 ჰექტარი მიწა და ჯერ ტრაქტორი შემოსული არ არის. გვირდებიან, რომ 2-3 დღეში დამატებით იქნება ტექნიკა, შემოვა და დაიხნება ყველა ტერიტორიები.